რამდენიმე პირიცი დავანოსე თუ პროფესორად გავაზიარეთ ამბავი რომ კურსი შემოქმედებით ინდუსტრიების 360 კეტარი აკადემიისგან დაიწყო და ეს ის შემთხვევაა როცა ფონდის წარმომადგენლები პროცესებს და მიმდინარეობას ყოველთვის გვიზიარებენ დღესაც ამონდუბით ვიწყებთ საუბარს სტუდენტებთან ერთად სერგი გვარჯელაძე საინვესტიციო ფონდ კეტარის განვითარების დირექტორი და თეონა თოხაძე სეთ-3-ის დიპლომირებული სომელიე შემოგვერთნი თეონას შემოერთება სტუდიაში მოწმობს რომ მხოლოდ ერთ მიმართულებაზე არ ვისაუბრებთ სულ მათ სომელიების კურსი დაინტერესებულებისთვის ხსნება კარი და მოკლედ ყველა დეტალზე მოგიყვებით საქმიანად სტუმრებთან ერთად მოგესალმებით მადლობა იმის რომ საქმიანთან ერთად როგორი ჰარმონული გადმოსვლა იყო რა კი თემატურად ნამდვილად ხარ როდესაც თქვენთან ეთერში ვხედავ რაღაცას კულტურაზე და შემოქმედებით ინდუსტრიაზე ყველაზე მეტი საქმიანები შეხოთ შეიძლება მაქსფეროში ყოფნენ დღეს ვინც სოფლის მასშტაბით არიან ცნობადები ცნობილები და რაღაცა მასშტაბურ საქმეს აკეთებენ მაგრამ ალბათ მეტი გვჭირდება მართლობა და ამისთვის კეტარის თანამონაწილეობაც ძალიან საინტერესოა ყოველთვის ვახსენე კიდეც რომ იყო კურსიც შემოქმედებით ნეტაზე როგორ ჩაია ეს კურსი მიმდინარეობს ჯერ 8 კვირიანი კურსია მე ვარ მენტორი ამ კურსის და დაახლოებით 7-ნი ვართ სულ ვინც ატარებს მასტერ კლასებს ანუ სტრუქტურა აქვს ესეთი რომ დაახლოებით 40 წუთი მიყავს გამოცდილ შემოქმედებით ინდუსტრიის წარმომადგენელს თავის გამოცდილებას უზიარებს და მე უკვე გადავდივარ ძალიან პრაქტიკულ რაღაცებზე რომ ეს კურსი მე მიმყავს და ნუ მართალი რო გითხრათ ახლა გუშინ ჩემ მეგობარს ვეუბნებოდი რომ მეთქი ჩვენც ვასწავლეთ რასაკვირველია მაგრამ ჩვენც ვწავლობთ იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი კურსია სხვადასხვა სფეროებიდან არიან მოსულები და ინტერესი ძალიან დიდია და ხვდებით რომ ეს რადიკალურად განსხვავებული ესეთი თაობა მოდის რომელსაც სხვანაირის ესე უნარები სჭირდებათ და ძალიან მოხარული ვარ რომ ეს ხდება. ჩვენ ახლა გამოსილება რასაკვირველია გქონდა ჩვენ ყვებოდით იმ თქვენს ეთერში ვთქვათ რამდენიმე კურსი ბათუმში ჩავატარეთ ქუთაისში იქ ძალიან კონკრეტული რაღაცები იყო ვთქვათ ეს მუსიკალური ციფრული მარკეტინგი ამ შემთხვევაში უფრო ესეთი კროს ინდუსტრიული თემატიკა არის და ხედავ რომ ადამიანებს ერთი გამოცდილებიანი ადამიანები მოდიან ეს ძალიან სასიხარულოა იმიტომ რომ უკვე ეს ჩევათ იქცევა სულ ცოტა ხანში კი არა უკვე ჩევათ არის უკვე რომ ეს განათლება ხა ერთხელ რომ დაამთავრე ერთი უმაღლესი ეს არ არის საკმარისი და ფაქტიურად ყოველ წელს უნდა შეეცადო რომ ახალი სკილები შეიძინო ახალი ინფორმაცია მიიღო და ვფიქრობ რომ ძალიან წარმატებული ხა იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ძალიან ფართო სპექტრი გვაქვს შემოქმედებითი ინდუსტრია და ყოველთვის როდესაც ვსაუბრობთ აი ვახსენებთ რომ გასტრონომიაც ვთქვათ იქ რაღაც მეღვინეობაც შემოქმედებითი ინდუსტრია ნუ განსაკუთრებით ხა მეღვინოსთან დაკავშირებული ყველაფერი შემოქმედებითია მე მგონია აი სწორედ ამიტომ თეონა დღეს ჩვენთან ერთად არის და მე ძალიან მიხარია რომ ასეთი კლასის კურსი შეგვიძლია შევთავაზოთ ყველა დაინტერესებულ ადამიანს ვიცით უკვე რომ ძალიან დიდი ინტერესია და ახლობთ 40 კაცი ფაქტიურად პირველსავე კვირას არც იყო მე მგონი რაღაც დეტალურად განმარტებული და უკვე შემოსული უკვე ხო რეგისტრირდებიან და ხა რაღაცნაირად ჩვენ ვცდილობთ რომ აბა რა იყო ინფორმაცია საიდან დაიწყო ფეისბუქი პირველ ფეისბუქზე დაიწყო ფეისბუქზე ხო პატარა რა იყო ერთი პატარა პოსტი იყო რომ აი ესეთ რაღაცას ვაპირებ ხო იმიტომ რომ ამბობს რომ არ ყოფილა და მეც რაღაცა არაფერი არ შემოხვედრია ხო ფაქტიურად დიდად არც არაფერი არ გაგვიკეთებია და ეხლა ვფიქრობთ რომ ეს რაღაცა უკვე უნდა გადავანაწილოთ და რამდენიმე ჯგუფს გავაკეთებთ მაგრამ ჯერჯერობით როგორც ვიცი რეგისტრირდებიან მე ჩვენს გადავდეთ რაღაც ერთი კვირით და მაინც სჭირდება თავისთავად გარკვეული პრომოუშენი მაგრამ ინფორმაციაც რა არის რა არის აი პირდაპირ ეთერში ხო შე ასე რომ შეიხედეთ ჩვენ ხო მე მოუყვეთ თვითონ ამ კურსს ანუ რა არის იმომცემი ეს არის მათთვის ვინც ახლა დგამს პირველ ნაბიჯებს ამ მიმართულებით ღინოზე იცის რაღაც ან მოყვარულია თუ აი რა ვადაში რა ფორმატით ვისთვის არის ეს ყველაფერი კი ძირითადად კურსი ისე არის საწყობილი რომ მოყვარულებისთვის მოყვარულებისთვის და ღვინის ენთუზიასტებისთვის. ეხლა ბლომად არის ხო კურსები სხვადასხვანაირი და ჩვენ შევეცადეთ რომ ცოტა განსხვავებული კუთხით წაგვემართა ჩვენი კურსები. მოყვარულებისთვის როცა ვიძახით რას გულისხმობ ხო იქ რაღაცა ეს ნერდი ნაწილები რაც არის სიტყვაზე კლიმატი, გეოგრაფია, ამაზეც გვექნება საუბარი და უბრალოდ მე გვაქვს უფრო მეტი საშუალება ლავირების და უფრო მეტად დავხუნძლოთ და დავტვირთოთ ისტორიებით, იმიტომ რომ თუ კი რამე არის ღვინო,
ჭიქაში ჩასმული გემრიელი ფერმენტირებული სითხის გარდა ეს არის ისტორია და ისტორია პირველ რიგში ადამიანებზე, ქვეყნებზე, მათ ტრადიციებზე, ადაწესებზე და აი ამით გვექნება დახვეწილი. Ანუ ეს არის მოყვარულებისთვის, რომლებიც აი ცან პროფესიონალურ ნაწილებსაც შეეხებიან და აუცილებლად უფრო სხვა კუთხითაც მეც გაიგებენ, მეტ ისტორიას გაიგებენ ღვინის შესახებ. 40 ადამიანი ახსნა სერგი, ანუ აქ ლიმიტები არის რამე, ან როგორ ხდება რა. შევეცადეთ, რომ ეს ჯგუფები იყოს პატარა, რა არ გვინდა, რომ ძალიან დიდი ჯგუფი იყოს და ეკრანზე. აუდიტორიული სელექციო. ხო, აი მაქსიმუმ გვინდა, რომ აი 12, თან მაქსიმუმ 14 ადამიანი ერთ ჯგუფზე და მე გვინდა, რომ ხო, დავყოთ, ეს იქნება ერთი კვირის განმავლობაში, თუ ერთი თვის განმავლობაში, კვირაში ორჯერ. Auditoriaში არ იქნება, ნამდვილად სხვანაირი აუდიტორია იქნება. ანუ ძალიან ლაბაზი გარემო სივრცე შევარჩიეთ სიჩერტეში. Რა ხდება ბოლოს? Კურს რო დაამთავრებენ ეს ადამიანები? ესენი არიან უბრალოდ ღვინის უკეთესად მცოდნე მოყვარულები თუ პროფესიული მიმართულებით განათლებისთვის იღებენ საბაზისო? იცით რა, ეს არის მოყვარულებისთვის, რომლებიც შეძლებენ ძალიან კარგად გაერკვენ ღვინოში. ჩვენ გვჭირდება ნამდვილად ესეთი ხალხი, იცით რომ საქართველოს ღვინის აი მხოლოდ დიდი ნაბიჯებით მივდივარ წინ და მართლა ძალიან დიდი პროგრესია და გვჭირდება ესეთი ხალხი, რომელიც იქნება სწორი შემფასებელი და დამფასებელი ჩვენი ღვინოების, იმიტომ რომ აი რაღაცა ერთად გვა გასატანი ეს თემა, მართლა ღვინის პროფესიონალებს არ ეკუთვნით ჩარევა, საბოლოო სიტყვა მაინც ჩვენზეა მომხმარებელზე. მაგრამ ერთი რაღაცა უნდა აღნიშნო, რომ აი მიუხედავად იმისა, რომ თეონა თქვა, რომ ანუ ინტერესი არის ასეთი კურსებიც არის და სპეციალისტებიც არიან, ხო? გარკვეული ინტერესი არის რესტორნებიდან, ანუ მეპატრონეებს აქვს სურვილი, რომ თავისი სტაფი გამოგზავნონ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ტურიზმიც მზარდი ინდუსტრია და იქ ინტერესი არის ასეთი რაღაცეებისთვის და ფიქრობ, რომ რაღაცა გარკვეულწილად ალბათ დუბლირებაც უნდა საბოლოოდ, მე ასეთ პატარ-პატარა, ნუ კურს აღარ დაარქმევენ, მაგრამ რაღაცა ესეთი ინტრო ინტროდაქშენებს გააკეთებენ აუცილებლად, ფიქრობ, რომ ამისთვისაც პირიქით გვინდა, რომ ესეთი რაღაცაც მოხდეს აუცილებლად. ფიქრობთ აი მსოფლიო ღვინოებზე გვაქვს საუბარი ამჯერად და მსოფლიო ღვინოების ჭრილში დავინახავთ უფრო მეტად ჩვენს ადგილს. ჩვენს ადგილს აუცილებლად, კი. კი, ერთ ძალიან საინტერესო რამეა. იმიტომ რომ ამაზე არავინ რაღაც მღიჭს ვირტყავთ გულზე, როგორც გამორჩეული, ცალსახად როგორც დასაბამის მიმცემი, მეღვინეობის და იმის, მაგრამ ყურადღებას არ ვაქცევთ ალბათ მთავარს. ეს არის ხარისხი და ფასი, რომელიც უნდა იზრდებოდეს ქართულ ღვინოში. მივდივართ, მივდივართ, მართლა კარგი, ხო, ხო, მართლა დიდი ნაბიჯები არის, 10 წლის წინ და იგივე არის. უმეტეს, ხო, ძალიან დიდი სხვაობაა, მაგრამ ამიტომ ვიძახი, რომ გჭირდება ადამიანები, რომლებიც არიან უფრო კარგად გათვითცნობიერებულები და კარგად სწორად შეაფასებენ და დაინახავენ და თუნდაც სადაც მოსათხოვია მეც მოვითხოვ. ის რაც მოყევით თქვენ და სერგი, ნიშნავს თუ არა თუ რომ ამან შეიძლება ინტერესიდან გამომდინარე მიიღოს მუდმივი სახე, იცვლებოდეს თემატიკა და თემატიკა მართლა ამოუწურავია და უზარმაზარია. მან მე მგონი ლიმიტი არ არის. არ არის ეგეთი. რომ დავაკვირდეთ ინტერეს, რაზეც ახლა საუბრობდით და აბსოლუტურად რაღაცა მინიმალურ ინფორმაციას გავრცელების პირობებს ესეთი ინტერესიდან გამომდინარე, ფიქრობ თუ არა, სერგი, შენგან დავიწყებ, რომ აქვს ამას პოტენციალი, რომ იყოს მუდმივი. ჩვენი პრინციპი ასეთია, რომ სულ დაკვირვების პროცესში ვართ. ანუ ეს არის ჩვენი ხერხი არის, რომ ჩვენ რაღაცა თემას წამოვწევთ, ასე ვთქვათ, შემოვაგდებთ, გავზომავთ ამას მერე, როგორი შედეგი აქვს და ამ პრინციპით მივდივართ ყველა მიმართულებაში. ეს არ არის მარტო აკადემიის მიმართულება, არამედ კვლევა, ფიქრობ, არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მივხვდეს საერთოდ სად ახარ. აქედან გამომდინარე, ამ კურსთან მიმართებაში თავისთავად კურსი გაძლევს ისეთ ფიდბექს, რომ გაძლევს საშუალებას, რომ ახალი კურსის დიზაინი შეძლო. ფიქრობ, რომ აქ ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე განშტოება ექნება ამას და მართლა საზღვრები არ აქვს ამას და მიმა შეიძლება გასტრონომიასთან და ვიცი კიდევაც, რომ ეს ელემენტები აქვს კურსში და ასე რომ ეს ძალიან ესეთი პერსპექტიული მიგვაჩნია ეს მიმართულება და რასაკვირველია ამის ამ კვლევის გარეშე ეს არ გამოდის. კი ბატონო. სხვა დანარჩენებსაც მინდა რომ მოვასწროთ საუბარი, რომელსაც კეტარი ამ დროის განმავლობაში თავს უყურებს, დაგეგმილი აქვს მონაწილეობა სამიტში. თათში ვიღებთ მონაწილეობას, უკვე მეორეჯერ ვიღებთ. ჩვენ ხა ფაქტიურად ზუსტად ერთი წელი LinkedIn-მა ამომიგდოს, სულ რამდენიმე დღის წინ ერთი წელია უკვე ესე ძალიან აქტიურად მოღვაწეობთ და
უკვე აი ესეთი მეგობრული ურთიერთობა და რამდენიმე ღონისძიება საქართველოში, რომელთანაც ძალიან ინტენსიური კავშირები გვაქვს. Თაჩი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, იმიტომ რომ მისი კლასი უპირველეს ყოვლისა აღნიშნულია უკვე არაერთხელ. Da, შესაბამისად, ეს არის ის ტარგეტ ჯგუფი, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, რომელსაც ვაკვირდებით სულ და გვინდა რომ ამის მონაწილე, ნუ ფაქტიურად ვართ უკვე ამის მონაწილეები. Მეორე მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ აი დიდი ხანია K-Lab-ზე ვლაპარაკობთ და K-Lab-ი ფაქტიურად ივნისში ჩვენ გვექნება ესეთი ოპენინგი, პირველი ლონჩს რასაც ეძახიან. Gushin viqavit chenobashi da mikharia ro chven gavedit rogorc ikna finishamde uqe chavibaret chenoba da es da qvaus uqe pirveli startapebi romlebsat survili akt rom gadmovidnen chenobashi da me minda mimimarto visats interesi ak amisi an gasaciri ak tvat sirtses ჩვენ ძალიან კარგ პირობებში შეგვიძლია შემოვიყვანოთ სტარტო ნუ უნდა იყოს აუცილებლად შემოქმედებითი ინდუსტრიიდან ძალიან საინტერესო ესეთი ფაქტიურად კლასტერი იქნება, იმიტომ რომ განსხვავებული სტარტაპები შემოდიან და განაცხადით თვითონ ეს სასტარტო ღონისძიებაც იქნება ესეთი ძალიან მრავალფეროვანი და უამრავ ჩვენ მეგობრებთან თავისთავად თქვენს იქნებით დარწმუნებული ვარ და მეგობრებს დავპატიჟებთ და ეს არის ფაქტიურად ჩვენთვის ესეთი საკომუნიკაციო პლატფორმა, სადაც უკვე ადამიანს აი რაღაც ოფისის პირობებში კი არ მოვლენ ჩვენთან, არამედ სამუშაო პირობებში მოვლენ და დარწმუნებული ვარ, რომ აკადემიასაც გამოადგება და თეონასაც გამოადგება გარკვეულწილად ეს შენობა. თავისავად ძალიან მინდა გითხრათ, რომ ის ფილმი, რომელზეც ამდენი ხნის მანძილზე ჩვენ საუბრობდით, ჩვენ ესეთი პატარა ძალიან ვიწრო წრეში ვნახეთ ეს ფილმი და ვფიქრობ, რომ ის თემა, რომელიც გაღწერილია, ოკუპაციის თემა, იმდენად ემოციური ფილმი გამოვიდა, ძალიან სერიოზულ პოტენციალს ხედავთ ფესტივალებზე, ეს ჩვენი პირველი ინვესტიცია იყო კინოინდუსტრიაში. ახლა იგეგმება დახურული ჩვენება თბილისში და იმიტომ რომ გარკვეული წესები აქვს იმ ფესტივალებს, რომელზეც ეს ფილმი წავა, ამიტომ სამწუხაროდ ჯერჯერობით დახურული ჩვენება იქნება. Თავისთავად ძალიან მინდა რომ თქვენც იყოთ ამ ჩვენებაზე, იმიტომ რომ თქვენი აზრიც გვაინტერესებს და ვფიქრობ რომ ეს ფილმი თავის როლს ითამაშებს აუცილებლად საერთოდ ამ გარკვეულ ამ სიტუაციაში, რომელშიც ვართ ჩვენ და ჩვენს ინტერესებს და ჩვენს გასაჭირს აჩვენებს ძალიან ფართემასებს. Მადლობა დიდი სერგი. თეონას ურმესი მადლობა მობრძანებისთვის. სერგი გვარჯალაძე საინვესტიციო ფონდი კეტარის განვითარების დირექტორი და თეონა თოხაძე უისეთ სამის დიპლომირებული სომელიე.